Dilemșitobisa, sakartvelo, dilemșitobisa, megobrebo, mogesalmebit qvelas, mivesalmebit ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა, გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ნამდვილად მევიყოფები ზუგდიდში, როგორც ხედავთ, საოცარი ამინდიარი და საოცარი კიდე უფრო საოცარი ამინდები გველოდება, თუმცა ჩემი დილა ესე გემრიელ ზუგდიდში იწყება და ძალიან კარგო ჯახთან, მიშა ქირიასთან და მაია ქირიასთან მივყოფები დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მოგესალმებით, გილოცავთ აღდგომის წვიმიან დღესასწაულს. მეც ასევე გილოცავთ აღდგომის წვიმიან დღესასწაულს, საოცარი მზიარი, თუმცა ნელ-ნელა გადავინაცვლოთ იქით. როგორ ხართ აბა? Კარგად, ძალიან კარგად, 6 წლის მერე პირველად მოახერხეთ რომ ჩამოსულიყავით ზუგდიდში და ძალიან გახარებულები ვართ, იმიტომ რომ ძირითადად თქვენ არ გიწევთ ხოლმე აქეთ ყოფნა და როგორც მართლა მიშამ თქვა 6 წელია ზუგდიდში არ ყოფილხართ, როგორია აქ აღდგომა შეხედეთ? მე პირველად ვარ ზოგადად სამეგრელოში და ზუგდიდში და გაოცებული ვარ სილამაზით, ძალიან მომეწონა და რა თქმა უნდა საოცარი ადამიანებით რომლებიც აქ დამხვდნენ და მიმასპინძლდებიან, ყველას დიდი მადლობა ამისთვის და რა ვიცი, ძალიან ძალიან კარგია, მართლა, იმიტომ რომ ყველა რაღაც ძალიან მეგობრულები არიან და ასე აღნიშნავთ ხოლმე, რომ ყოველ დღე რაღაც დაგეგმილი გვაქვს, ყოველ დღე სტუმრები გვყავს და მოგლით გახარებულები ვართ, რომ აქ ვიმყოფებით. თან გადავინაცვლოთ ჩიგნით, მე მაინტერესებს აღდგომა როგორი იყო და როგორ ახერხებთ აღდგომის ტრადიციების შენარჩუნებას ფრანკფურტში, სადაც ძირითადად დაფუძნებულები ხართ. Frankfurtში, თუ Frankfurtში ვარ და თუ სპექტაკლებს არ უმღერი, მაშინ როგორც ტრადიციულად აღნიშნავთ ყველა დღესასწაულს, მაგრამ თუ არ ვარ Frankfurtში და თუ სხვაგან ვარ, მაშინ ცალცალკე ვარ და ასე ვთქვათ, ყველა თავის დაკვრას. ვდილობ ჩავიდე, სადაც მიშა წავიყვანო ჩვენი შვილი. ჩავიდეთ, არ ვიცი ხა რამდენ ქვეყანაში ვართ უკვე. მიშას გამო, მიშას გამო, რა ძალიან מחარებს, იმიტომ რომ მოგზაურობა ყოველთვის მიყვარდა და ეხა რა ვიცი, ყველა დღესასწაული მე მგონი სხვადასხვა ქვეყანაში გავატარებს წელს შარშან, რა ვიცი. მომავალ ეხა შობას ადიქნებ. ანდერ ისტორიაში სულ სხვადასხვა ქვეყანაში ვიყავ. სადიქნებით ჯერ არ ვიცით. აღდგომას თავარი აქ ხართ და ოჯახთან ერთად შეხვდით, როგორი იყო აღდგომა? საოცარი, ძალიან ბევრი სტუმრები ყავდა. Საოცარი საჭმელები, ჩემი დედამთილი ძალიან საოცარი მზარეულია და დაგოხვედრა რაღაც. კი. ძალიან მიელობები. აქ რომ ჩამოდიხარ, ფიგურას არ უნდა უფრთხილდე. არა, აქ ნამდვილად არ უნდა გავუფრთხილდე. ჩვენ ნელ-ნელა ყავას გავაკეთოთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, დილა არის და მე ჩვენს მაყურებელს ამინდის პროგნოზს გავაცნობ. გავიგოთ, როგორი ამინდი გოლდება სრულიად საქართველოში და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ და გეტყვით, რომ კიმდენი ტური აქვს ისევ დაგეგმილი მიშას, რომ 2025-მდე მე მგონი ყველაფერი გათვლილი არის უკვე. ეხა გავიგოთ, როგორი ამინდი გოლდება სრულიად საქართველოში. დღეს გაგრაში იქნება 26 გრადუსი, სოხუმში არის 24 გრადუსი მოსალოდნელი, ზუგდიდში 29 გრადუსია ნავარაუდევი, მესტიაში 13 გრადუსი იქნება. ფოთში არის დღეს 22 გრადუსი. ბათუმში 23 გრადუსი სითბო არის. ოზურგეთში იქნება 28 გრადუსი. ქუთაისში 30 გრადუსია მოსალოდნელი. როგორ მიხარია ამ გრადუსებს და ტემპერატურას რომ კითხულობ? ამბროლაურში იქნება 27 გრადუსი დღეს. ახალციხეში 26 გრადუსია მოსალოდნელი. ბორჯომში 22 გრადუსი იქნება. ბაკურიანში 19 გრადუსი სითბო არის. გორში იქნება 27 გრადუსი, მეგობრებო. ცხინვალში არის 24 გრადუსი. სტეფანწმინდაში 14 გრადუსი იქნება. გუდაურში არის 9 გრადუსი ნავარაუდევი. თელავში 26, რუსთავში 29 და თბილისშიც ასევე 29 გრადუსი არის. აი ესეთი საოცარი ამინდია. მე ვიცი რომ გიორგის ეხა ეს ყველაფერი ძალიან არ უხარია, მაგრამ მე ვერ ვიტყოდი რომ ძალიან არ მიხარია. არა, მე ძალიან მიხარია, როდესაც 30 გრადუსამდე. 30 გრადუსამდე ითმენს მოდი. აი მე მე ვდუღდები. აი თან გიყურებთ. მოიქცე შენს. აი ხელს გიქნევთ. დილამშვიდობისა. აი მშვიდობისა. რა ხდება სამეგრელოში? აბა როგორია? დილამშვიდობისა საქართველო. დილამშვიდობისა მეგობრებო. საოცარი ამბავი ხდება. საოცარი დილა არის, როგორც ხედავთ. ეს თუ საუზმეა, არ ვიცი მე. სადილი და ვახშამი რაღა არის. ფაქტიურად ჩვენ დილა ესე გემრიელად გრძელდება. თორე შემოგვიერთდა, რომელმაც ეხა გაიღვიძა მართალია და ჯერ ესეთ ცოტხასიაძე ვერ ხდება, რა ხდება და ვინ ვარ და რატო ჩამოვედით? თუმცა აუცილებლად უნდა ვკითხო მის საოცარ დედიკოს და მამიკოს,
უკვე განგზავრება გიწევთ. Ძალიან ცოტა ხანი მოგიწია თბილისში ყოფნა და ძალიან მაინც ასიხარულოა რომ 6 წლის მანძილზე რაღაცნაირად მშობლიურ სახლში შეხვდით აღდგომას. Თუმცა მე ვიცი რომ 2025 წლამდე ფაქტიურად ყველა დღე, ყველა სპექტაკლი გაწერილი არის უკვე. Ძალიან ბევრი მუშაობა გიწევთ და ძალიან გიწევს გადაფრენა. Რთული არის ეს ყველაფერი. რთულია, მაგრამ სასიამოვნოა, იმიტომ რომ იცი რას აკეთებ, რისთვის აკეთებ და ყველა რაც ყველაზე მთავარია, მაინც რომ იცი რომ ეს დაფასებული საქმეა და პროფესია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვისაც და ჩემ მეუღლისთვისაც ჩვენი ეს გასტროლები რომ ასე ვთქვათ, იყოს დაფასებული რა, იმიტომ რომ სხვანაირად მაინც თავიცხებოთ, მე ვკითხოთ, ძალიან რთული არის, როდესაც მეუღლე სულ ფაქტიურად გასტროლზე არის, სულ სადღაც არის თქვენ ძირითადად მაინც ფრანკფურტში ხართ, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ისეთ სამსახურში მუშაობთ და შესაბამისად ბავშვით გიწევთ ხოლმე ხშირად მარტო ყოფნა. თუმცა როდესაც მეუღლე შაქირი არის, შესაბამისად რა თქმა უნდა ხელი უნდა შეუწყოთ. ამ შემთხვევაში როგორ არის ხოლმე, არ არის რთული? ვიცით, როცა გიწევთ ხოლმე, მაინც ახერხებთ ჩასვლას. კი, ანუ ყველანაირად ვცდილობთ რომ მიშასთან ჩავიდეთ, ან მიშას როდესაც 2-3 დღე აქვს თავისუფალი ჩვენთან ჩამოდის. მაგრამ როგორც აღნიშნე, მიშას წარმატება ჩვენთვის, ჩვენი ოჯახის წარმატება, მას რა თქმა უნდა ყველანაირად ხელს შეუწყობთ, რითი შეგვიძლია. და დარწმუნებული ვარ, თორი როდესაც უფრო მეც გაიგებს, ვიდრე ახლა, ძალიან იამაყებს თავისი მამიკოცი და შვედეთში დაესწრო. ხო, კი, ეხაც უკვე ნელა მე მგონი, თორიც შეძლებს დაესწროს მამიკოს სპექტაკლებს. ვერის ოსოლემიოს ვერის ხომ ვერი მართლა ეხა ძალიან გაგვიჩნდა მაგრამ რო ეკითხებიან მამიკო სად არის ყოველ სამოს ოსოლემიო იძახი ან მამიკო მღერის მამიკო მუშავს ნუ იცის უკვე რომ мама ამ პროფესიას мама ერთადერთი თუ არა ერთერთია იმ ბედნიერ ადამიანთაგან რომელსაც მართლა ესეთი საოცარი გრაფიკი აქვს და ძალიან ბევრი მუშაობა გიწევთ და მე ვიცი რომ რაღაცა განსაკუთრებით ვფრთხილდები ჯამთველობასაც. კი, რა თქმა უნდა. არ გაგაციების უფლება. არა, გაგაციების უფლება არ გვაქვს და ამიტომ როცა მოგზაურობთ, ყოველთვის თან გვაქვს ყველაფერი, რაც კი შეიძლება დაგჭირდეს გაგაციებისას, თავის ტკივილისას. ყოველთვის უნდა იყო კარგ მუშა ფორმაში, რა თქმა უნდა. მე აუცილებლად ახლა მინდა გთხოვო, ვიცი რომ მესმის რომ დილაი და ხმის ეგებს ძინავს, მაგრამ გეხვეწები. აი როგორ შეიძლება ახლა აქედან ისე წავიდე რომ შენი ხმა ჩვენს მაყურებელს არ გავაგონო კიდე ერთ. ესე იგი, ერთ პატარა სიმღერასავით აქ ფალსტაფს როცა ვიყავი ახალგაზრდა პაჟი, ხო და ძალი 23-ანია და მაგას ვიმღერებ რა შეიძლება. კი ბატონო გისმე. Quando ero paggio del duca di Norfolk ero sottile, sottile, sottile ero miraggio vago, leggero, gentile, gentile gentile, quello era il tempo del mio verde aprile quello era il tempo del mio eretto maggio tanto ero smilzo, flessibile, snello che si era guizzata attraverso un anello quando ero paggio ero sottile ero miraggio vago, leggero, gentile, gentile gentile ah yes ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, კიდევ არაერთხელ და ძალიან ბევრჯერ გავიგებთ თქვენ სახელს. მე ჩვენს მაყურებელს ახლა ნელ-ნელა ამინდის პროგნოზი უნდა გავაცხოთ, თორე გაინტერესებს როგორი ამინდი იქნება დღეს. აინტერესებს თორისაც და გავიგოთ როგორი ამინდი გველოდება. დღეს გაგრაში არის 26 გრადუსი, სახუმში იქნება 24 გრადუსი, ზუგდიდში 29 გრადუსი, ამოსალოდნელი მესტიაში 13 გრადუსი იქნება. ფოთში არის 22 გრადუსი დღეს, ბათუმში 23 გრადუსი სითბო არის, ოზურგეთში არის 28 გრადუსი, ქუთაისში 30 გრადუსია, მეგობრებო, ამბროლაურში 27 გრადუსი იქნება, ახალციხეში 26 გრადუსი ამოსალოდნელი, ბორჯომში იქნება 22 გრადუსი, ბაკურიანში 19 გრადუსი არის დღეს, გორში 27 გრადუსი ამოსალოდნელი, ცხინვალში 24 იქნება, სტეფანწმინდაში 14 გრადუსი არის, გუდაურში 9 გრადუსია, თელავში 26, რუსთავში 29 და თბილისში ასევე 29 გრადუსია. ა ესეთი არაჩვეულებრივი ამინდი გვაქვს, ესეთ არაჩვეულებრივ ადამიანებთან. მე წავედი ზუგდიდში ვრჩები. კარგად იყავით. აქედან გაგაცხდებ ყოველდღე ამინდის პროგრამას, არ არის პრობლემა. ეგრეკენ. დარჩენ. გილოცოთ კიდევ ერთხელ და გემშვიდობებთ.